მზია ნადირაძე, თბილისის ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმის დირექტორი. ძალიან ახალგაზრდა შესთავაზეს თბილისის სახვითი ხელოვნების მუზეუმის დირექტორობა. მან უარი განაცხადა, მაშინ ეს ძალიან მოულოდნელი იყო ყველასთვის. პროფესიით ფილოლოგი და სამუზეუმო საქმიანობის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული მცოდნეა ქალბატონი მზია ნადირაძე. მან საქართველოს უამრავი მუზეუმის შექმნაში მიიღო აქტიური მონაწილეობა და რაც მთავარია, აჯობა კომუნისტურ რეჟიმს. მან ქართულ საზოგადოებისთვის გამოიბრძოლა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ილია ჭავჭავაძის მემკვიდრეობა. ქალბატონი მზია უკვე 40 წელია თავისი პრინციპულობით და გონიერებით იცავს ამ მემკვიდრეობას და მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობის იშვიათი, მძაფრი განცდით ემსახურება სამშობლოს.